კაცრი იმიჯი სისუსტეების დასამალად გაქვთ? კი, კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. აბა, ქალბატონო გუგული. ასეს ველოდი. იქნებ თქვენ მოგვიყვეთ რა სისუსტეები. იცით რა ეხა, ძალიან კაცრი იმიჯი. ხო, მე მაქვს ისეთი იმიჯი, რომ ძალიან ისეთი აგარი რაღაც, მაგრამ ძალიან წყის ხოლმე რაღაცები და შეიძლება ჩემთვის ცრემლებიც რომ შევიკავო, როცა ვინმე რაღაც, იცი, აი უსაფუძვლოდ რაღაც ან შეურაცხყოფას მოგაყენებს, ამ გაწყენინებს, ну ასეთი რამისგან, მithvetes რას პოლიტიკაში მოვედი, დაზღვეული არა ვარდ, ხო? და ну არაერთხელ ვარ ბულინგის ხერპლი, ეგეც Facebook-ის დონეზე თორე ხა ისე არა და აი პირველ ხანებში ძალიან მაღელვებდა ეს და განვიცდიდი და ისეთი მაგარი რო აი ასე ადვილად ვაპატიეთ შემეძლოს დაიკიდე რაღაცები არა მაქვს, იმიტომ რომ თვლი რომ არ დამიმსახურებია რა, ხა როდესაც რაღაცა მაინც გეჭოჭმანება საკუთარ თავში და ისეთ რამეზე მიგითითები შეიძლება უფრო ადვილად გადაიტანო, ხო? და როდესაც არ ახარ დამსახურება არ გაგიკეთებია რა მასეთი და ამას არ გამოხატავთ ამ წენას ამ სისტემას. იცი რა, გარეთ უფრო ვცდილობ რომ არ გამოვხატო, იმიტომ რომ ხშირად როცა გამოხატავ ამას, იქეთ ამხარი უფრო მეტიერი შე გამოდის, იგი აღწევს მიზანს. ამიტომ ვცდილობ რომ არ შემეტყოს, მაგრამ გულის სიღრმეში საკმაოდ და მაწვალებს ხოლმე. აი პირველად რომ წავიკითხე რაღაცა ისეთი ცუდი რაღაცეები შეურაცხყოფელი ჩემზე რაღაცეები, ძალიან აი ტელეგრამზე ვერ ვიძინე და ვტრიალებ და მოდი ხა უპასუხო, დავწერო რაღაც, არ დავწერო, მე გადავწყვიტე რომ მოდი არ დავწერ, მაგრამ ნუ გული კინა მაიც, ხო? ისიაც მაქვს ხოლმე, ხო, მაგალითად არის ხანდახან, აი ამის წინ რაღაცაზე ძალიან გაუჯავრდი ჩემ შვილიშვილს უფროს. მე ისე მეწყინა, რომ აი კინაღამ ქვიტირილი და ჩემი შვილი მამშვიდებდა. კარგი რა, რა მოხდა? ბებია ხან გაუჯავრდა. ხო, ქვიტირიათ ასეთ თემაზე. ნუ ხა ძალიან ქვიტირიათ საერთოდ. კი, კი, როგორ არა, კი, კი. აი ეგეთი რაღაცები არის. აი ხშირად გადაცემების შემდეგ, ან თქვენი განცხადებების შემდეგ, გამოსვლების შემდეგ არის ხოლმე აი რაც ახსენეთ ახლა, ბულინგი, სოციალურ ქსელში კრიტიკა და ასე შემდეგ. ანუ მაგრამ მიუხედავად ამისა, აი მაგდროს არ მიტირია ხო? აი რა არის ის რაც ყველაზე მეტად აი დაუსახურებლად რო აი დაუსახურებლად რო გულს გატკენე ხა? ვერ ვიტან როდესაც რაღაც პიროვნული შეურაცხყოფები მიდის რა. აი მაინც ოჯახის გინება, მიშენი გინება, ხო აი ესეთი რაღაცეები, აი ამ დროს აი თან მიყურს ხოლმე რო როგორ წელს ეს ხალხი ესეც სიტყვებს. თითი როგორ უნდა მოგიბრუნდეს ესეთ სიტყვები რო დაწერო. შეურაცხყოფელი სიტყვები. ხო, შეურაცხყოფელი სიტყვები რაღაცა, ამიტომ მე მივხვდი რომ ეს იმათი პრობლემა უფროა. იმიტომ როცა ადამიანი ასეთ სიტყვებს გამოუშვებს უკვე საჯაროს თავის გარეთ, თვითონ აქვს პრობლემები, მაგრამ თავდაპირველად ეს მაინც ძალიან გულს კეთდება.